დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ირგვლივ საზოგადოების მღელვარება უკვე 10 დღეა გრძელდება. მონასტრის უდაბნოს ნაწილში აზერბაიჯანელი მესაზღვრეების გამოჩენის შემდეგ ყველა ხელისუფლების განმარტებებს ელოდა, თუმცა საგარეო საქმეთა სამინისტროს პოზიცია მღელვარების ახალი მიზეზი გახდა. მინისტრის მოადგილემ 14 აპრილს განაცხადა, რომ გარეჯის ის ნაწილი, რომელიც პრობლემურია, სადაო ტერიტორიას არ განეკუთვნება. კალანდაძემ საკუთარ განცხადებასთან დაკავშირებით განმარტება დღეს სოციალურ ქსელ Facebook-ში გააკეთა. საზოგადოებისა და სასულიერო პირების მძაფრი რეაქციის შემდეგ საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე განმარტებებს სოციალურ ქსელ Facebook-ში აკეთებს. ამბობს, რომ სამონატრო კომპლექსთან დაკავშირებით მის მიერ გაკეთებული კომენტარი განზრახ ან უნებლიეთ დამახინჯდა. სახელმწიფოთა შორის სადელიმიტაციო კომისიების მიერ ამ დროისთვის საზღვრის 66%-ია შეთანხმებული. შეუთანხმებელ მონაკვეთთა შორის არის დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიის დაახლოებით 2%. ის, რასაც კალანდაძე განცხადებაში შეუთანხმებელ ტერიტორიებს უწოდებს, ორი დღის წინ აზერბაიჯანის ტერიტორიად მოიხსენია. კონკრეტულად გარეჯის კომპლექსის იმ ნაწილს, რაც შეეხება, ამასთან დაკავშირებით შეგახსენებთ, რომ ეს საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში და არის სწორედ აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე. კალანდაძის ორივე განცხადებას ყურადღებით გაეცნო პოლიტოლოგი კოტე ჟღენტი. ის არ გამორიცხავს, რომ ხელისუფლებამ საზოგადოებისგან მალულად აზერბაიჯანთან შეთანხმებას მიაღწია. ეს იმას ნიშნავს, რომ დათანხმებულა, ესე იგი, რომ ის ნაწილი, რომელიც ახლა ესეთი ამბავია ატეხილი, უდაბნოს მონასტერი და ასე ვთქვათ ის ტერიტორია, სადაც არ უშვებენ ახლა ჩვენს მომლოცველებს და ტურისტებსაც არ უშვებენ, ესე იგი დაუთმიათ. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადება სააგენტო ინტერპრეს ნიუსთან საუბარში ირანში აზერბაიჯანის ყოფილი ელჩი ვაფა გალუზადე ეხმაურება. ის ფიქრობს, რომ საქართველომ და აზერბაიჯანმა საკითხი უხმაუროდ უნდა მოაგვარონ, თუმცა აქვე აღნიშნავს, რომ საზღვრის ამ ნაწილის გადახედვა შეუძლებელია. თუ სადავო ტერიტორიები საბჭოთა დროსაც აზერბაიჯანს ეკუთვნოდა, უნდა გვესმოდეს, რომ საზღვრების გადახედვა შეუძლებელია და საბჭოთა საზღვრები ძალაში რჩება. მიმაჩნია, რომ ამ თემაზე ხმაურის ატეხვა არ ღირს. ისტორიკოსი გიორგი ოთხმეზური კი საბჭოთა პერიოდში დადებული ხელშეკრულების მოშველიებას სუსტ არგუმენტად მიიჩნევს. გასათვალისწინებელია ჯერჯერობით, რომ ეს დოკუმენტი იქნა ხარვეზებით შედგენილი. ერთი ასე არა ნორმების დაცვით, ეს ერთი და მეორე კიდევ ის ფაქტი არის აუცილებლად გასათვალისწინებელი, რომ ჩვენ არავინ არ გვეკითხებოდა მაშინ საზღვრის დადგენა და ეს არის შეიძლება ვთქვათ ძალადობრივი აქტი. დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიის შესახებ ქართული საზოგადოების ნაწილი ხელისუფლებისგან პრინციპულ პოზიციას ითხოვს და 20 მაისს ფართო მასშტაბიან მსვლელობას გეგმავს. და ამ წუთებში ინტერპრესი არცლებს ნინო კალანდაძის ახალ განცხადებას. დავით გარეჯის კომპლექსი სრულად არის ქართული კულტურული ძეგლი. საქართველოს საკუთრება მთლიანად იმყოფება ჩვენს საკუთრებაში და ეს საკითხი განხილვას არ ექვემდებარება. სამონასტრო კომპლექსის ირგვლივ ვითარებაზე განმარტება საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ნინო კალანდაძემ განმარტება გააკეთა რადიო პალიტრის ეთერში. რაც შეეხება კალანდაძის მიერ 14 მაისს გაკეთებულ განცხადებაზე ატეხილ აჟიოტარს, მინისტრის მოადგილემ მწუხარება გამოთქვა იმის გამო, რომ მისმა განცხადებამ მოქალაქეებს ორაზროვანი ინტერპრეტაციის საშუალება მისცა და საკითხზე არსებული ვითარება და საქართველოს ხელისუფლების პოზიცია მან სწორად ვერ განმარტა.